ისწავლე უსაფრთხო გარემოში. Ამ სახელწოდების საგრანტო კონკურსის პირველი ეტაპი დასრულდა. Პროექტს ზოგადსა განმანათლებლო დაწესებულებებისთვის გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი ახორციელებს. ამ დროისთვის განაცხადების მიღება დასრულებულია და გამარჯვებულები მომდევნო კვირის ბოლოს გამოვლინდებიან. კონკურსში მონაწილეობის მიღება 13 ზნე მუნიციპალიტეტში არსებულ საჯარო სკოლას შეეძლო. ესენი არიან გორის, თელავის, ლაგოდეხის, ახმეტის, სიღნაღის, სამტრედიის, აბაშის, ხობის, სენაკისა და ქობულეთის სასწავლო დაწესებულებები. კრიტერიუმების მიხედვით წარმოდგენილი პროექტი დაკავშირებული უნდა ყოფილიყო 7 ბუნებრივი საფრთხიდან ერთ-ერთთან, რომელიც ადგილობრივ დონეზე გამოწვევას წარმოადგენს. აქ იგულისხმებოდა წყალდიდობა, სეტყვა, ყვარცოფი, მეწყერი, გვალვა, ძლიერი ქარი და ზვავი. ორგანიზატორთა განმარტებით კონკურსის მიზანია ადგილობრივ დონეზე კლიმატის ცვლილებებით გამოწვეული ბუნებრივი საფრთხეების ზემოქმედების შემცირების ხელშეწყობა. Პროექტი გაეროს განვითარების პროგრამის და კლიმატის მწვანე ფონდის მხარდაჭერით მიმდინარეობს. პროექტის საპილოტე ტერიტორია არის 10 მუნიციპალიტეტი და სწორედ ამ პრინციპით არის კონკურსისთვის შერჩეული ეს 10 მუნიციპალიტეტი. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ყველაზე მოწყვლადი ტერიტორიები უკვე კლიმატის ცვლილებით გამოწვეული ბუნებრივი კატასტროფების მიმართ. 20 განაცხადი იყო შემოსული, უკვე პირველი ეტაპი დასრულდა, განაცხადების გადარჩევა მოხდა, მეორე ეტაპზე გადავიდა. შეგვიძლია ვთქვათ უკვე რამდენი გადავიდა? ეს არის 13 სკოლა. 13 სკოლისთვის ზუსტად ამ ეტაპზე მიმდინარეობს გასაუბრებები, ხვალ დასრულდება და შემდეგ კვირის ბოლოს უკვე იმართება სათემო ფორუმი, სადაც გამოვლინდება გამარჯვებული სკოლა. რა თქმა უნდა, ერთი არა, ეს არის პირველი, მეორე და მესამე ადგილი და შესაბამისად ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ იმ პროექტების შესახებ ვისაუბროთ უკვე, რომელსაც გამარჯვებული სკოლები მომავალ წელს განახორციელებენ საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. მე იმედი მაქვს, რომ ეს იქნება სხვადასხვა მუნიციპალიტეტები. საკონკურსო კრიტერიუმებიდან გამომდინარე, თვითონ იდეებიც მრავალფეროვანი არის. აუცილებელი არის, რომ სკოლებს ჰქონდეთ გათვალისწინებული როგორც ინფრასტრუქტურული აქტივობები სკოლებისთვის, თვითონ თუ აქვთ რაიმე საფრთხე, თუნდაც ან მოწყვლადები არიან ამ პროექტით გათვალისწინებული ბუნებრივი საფრთხეების მიმართ, და ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება უკვე საგანმანათლებლო და ცნობიერების ასამაღლებელი აქტივობების განხორციელებას. პრიზები საკმაოდ კარგი არის დაწესებული გაეროს მხრიდან. ეს არის $1200 პირველ ადგილზე გასული სკოლისთვის, $800 მეორე ადგილზე გასული სკოლისთვის და მესამე ადგილზე გასული პროექტისთვის არის უკვე $600.